ახლა მთავარ იდეას მიყვებით ჩვენი ცხოვრების იდეას და აგული აღარფერზე აღარ მწდება რაც მთავარია. Ni sakmene vashi tivita da totia aris dakavaguli da maze aris mteli pasqis mgveboba chven ojakhis tsavrebi uqe shemdeg chamoskhmashi da botlis daetiketebashi da dagorbashi vekhmerebis kho gasinjvats kho gasinjvats gasinjvats ki tbilisi randomime jer randomime adglas sade mushaobis daqebats vimushave ragatsa periodi magram rtulia ik rotsa sakutar tavs arekutsni ძალიან რთულია რომ გაძლო იმ გარემოში. ეს ნახე როგორი სხვაობა არის. აი ამ ნახატ შორის და ამ ნახატ შორის. თბილისში არასოდეს არ მყოფნის არაფრისთვის დრო. აი აქ კიდევ იმ დროში ბევრად მეტი რაღაც ხდება და გგონია რომ უფრო ნელა გადის დრო და ამიტომ თითქოს რეგიონში ცხოვრების დროს ცხოვრების ტემპიც ნელდება და უფრო დიდხანს ცხოვრობ. განსხვავებული არის და ხან გამოდის ხოლმე რომ ერთ დღეში თითქმის 3 დღე ამოდის ხოლმე ან რაღაც მაგდაგვარი რომ იმდენად სხვადასხვა რაღაცებს ვაკვირთებ და დილით თუ დაიწყება ძალიან ადრე ხო განსაკუთრებით გვიანებამდე გრძელდება და თან ამას როდესაც მუზეუმის სტუმრები ემატებიან კიდე უფრო საინტერესო ხდება ყველაფერი. ხო რა რამდენი ხანი არ მიხარდია რა? დაიღალე ხო? არა, დაიღალე არა, შეცდომები და ძალიან ბევრი და ეგარი პრობლემა პრაქტიკას პრაქტიკის არ ქონა. აქ ყოფნის მთავარი ხიბლი არის ის, რომ საოცარი გენიოსის ბუმბერაზის ყოველდღიურ ცხოვრებას გადიხარ ხელახლა და ერთგვარი აზარტი არის ის, რომ შეძლო დაიმსგავსო მის ცხოვრებას, მის ფიქრს, მის შემოქმედებას, თუნდაც მცირედით.